ჭირდება ყველაზე მეტად. ყველაზე დიდი პრობლემა კასპში არის შემოკარგო ხაერის დაბინძურება. მერე წყალი. სისუფთავე მარტო აქ რო უყურებთ, მარტო ცენტრშია დასუფთავებული და უვლიან მარტო ცენტრს. აბა გადი იქ ცოტა პერიფერიებში ნახე რა ხდება. გადავსებულია სანიაღორეები. და ნაგვით არის ავსა იქ ხოვრობა. ყველაფერი ჭირდება რო კითხო ხალხს, მაგრამ ვინაკეთებს? შვილო, ორი ავადმყოფი პენსიონერი ვარ სახლში. გამოვდივარ წამალზე აფთიაქში. აი რაც ყველაზე ძალიან მიჭირს, აი ეგარი რომ წამლებს ცეცხლი უკიდია. მეტი არაფერი ვიცი საერთოდ რა ხდება. ტერია თელგასში. ტერია. ნუ გარემოს და. აა. დაძდებენ იმას, აი გამონაბოლქსა. რომელი მანქანას გაზ ცეთი ბოლი. რაც ეს ტერიარია. პირველ რიგში უმიშევრება არის, აბა რა არის? აი მე რა არა სჭირდება ჩვილო, რა არა სჭირდება სულ ყველას არა. ოუ, ყველაფერიც. როგორც ყველა დანარჩენს სიძვირე პროდუქტის და ცოტა პენსიან ხელფას. მოწყვილი იყოს ყველაფერს, წყალი ქონდეს, სასმელი. არის ამის პრობლემა, წყლის პრობლემა. აი მაგათაც გრაკაში ცხოვრობენ და წყალი წესეც არ მოდის დასალევი. საწყალწყლები არა გვაქვს. ჩვენებს მოდის, მაგრამ ჩვენანს არ მოდის. ლაწოკები უნდა გაკეთდეს. საწყალწყლები ქონდეს.